negotiation in the negotiations on the independence. Saris da mishnelovani viziti Europis parlamentis წევრების, ბატონი ბროკის, ბატონი ლისეკის, ჩვენი სტუმრები ძალიან სერიოზულად აქტიურად მოღვაწეობენ ჩვენი ქვეყნის მომავალი ევროკავშირში ინტეგრირებისთვის. Ჩვენ განვიხილეთ ყველა ის საკითხები, რომელიც ეხება საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებს, საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებს, გავცვალეთ ჩვენი მოსაზრებები იმისათვის, თუ რა უნდა გაკეთდეს, რათა კიდევ უფრო მეტად დაჩქარდეს საქართველოს ევროპაში ინტეგრირება, მივიღეთ სრული მხარდაჭერა ჩვენი ევროპელი მეგობრების საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან, კონფლიქტის მოწესრიგებაში მხარდაჭერასთან და შეთანხმებების, რომელიც მიმდინარეობს, რომელზეც მოლაპარაკებები, ასოცირების შეთანხმების და თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების, მათი მხრიდან ასევე არის მზადყოფნა, რათა მხარი დაგვიჭირონ. Ჩვენ გსურს თანამშრომლობა ახალმთავრობასთან, ისე როგორც ამას ვახორციელებდი წინა ხელისუფლების მმართველობის დროს. გულისხმობ საქართველოს ევროპულ პერსპექტივებს. Გსურს გავაგრძელოთ მოლაპარაკებები ასოცირებულ შეთანხმებასთან დაკავშირებით და ასევე უფრო მასშტაბური გავხადოთ თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობები. Შევთანხმდით ბევრ ასპექტზე, განსაკუთრებით კი მინდა გამოყო ოკუპირებული ტერიტორიები. Მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ მომავალი წლის ნოემბრის თვეში დაგეგმილი ვილნიუსის სამიტისათვის, რათა მივახციოთ უკეთეს შედეგებს. Მოხარულები ვართ, რომ საქართველოში მოხერხდა მშვიდობიანი გზით მმართველობის გადაბარება. Იმედია, აღნიშნული პროცესი გაგრძელდება კოჰაბიტაციის პრინციპის დაცვით. Ჯერა, რომ საქართველო გააგრძელებს რეფორმირების პროცესს და ყოველივე წარიმართება კანონის უზენაესობის დაცვით.